სოციალურ პასუხისმგებლობას უნდა ისაუბროთ და სიუჟეტის ავტორს ველოდები სტუდიაში. ცოტნე გეგეჭკორი გვემზადება პირდაპირ ეთერისთვის და ჩვენ შეცვლილ რეალობაზე ვისაუბრებთ, რომელშიც ბიზნეს უწევს მუშაობა. Მოკლედ, ძალიან საინტერესო რეპორტაჟი მოამზადა, ნაწილობრივ ეს არის დისტანციურად გადაღებული, მინისტრები და ყველა მისი რესპონდენტი თანხმდებოდა, რომ დისტანციურად მომხდარიყო ინტერვიუს აღება. ძირითადად აი ამ სივრცეში ხდებოდა ცოტნეს მუშაობა. ეს ყველგვარი ექსპერიმენტი, ჩვენ ნახეთ, რამდენად შეგვიძლია და გვაქვს იმის რესურსი, რომ შენობიდან გაუსვლელად მოხდეს ნაწილობრივ მაინც რეპორტაჟების მომზადება იმ პირობებში, როდესაც მსოფლიო ებრძვის კორონავირუსს და ჩვენც ბუნებრივია უნდა დავიმორჩილოთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ყველა რეკომენდაციას. ცოტნე უკვე მზად არის, როგორც მეუბნებიან, ცოტნე ღამემშვიდობის საინტერესო თემაზე გვიწევს ჩვენ ახლა საუბარი. ეს არის ბიზნესი და ბიზნესის პასუხისმგებლობა, ხო? დავიწყოთ, რა შეგვიძლია ამ დროისთვის უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს და რაც თავარია, დავაიმედოთ. ცოტნე. საღამომშვიდობისა, ირაკლი. ეკონომიკური მიმართულებით სულ უფრო და უფრო მძიმდება მთელ მსოფლიოში ვითარება და მათ შორის საქართველოში. ევროპული, აზიური და ამერიკული ცენტრალური ბანკების მიერ ეკონომიკის სტიმულებისთვის გატარებული არაერთი ზომის მიუხედავად გლობალური ფინანსური ბაზრები ჩაძირვას განაგრძობენ. სამწუხაროდ შედეგების სახეზეა აქციების, ოქროს და ობლიგაციების ბაზარზე. უფრო და უფრო მეტი ეკონომისტი ვარაუდობს წამყვანი ქვეყნების ეკონომიკების რეცესიას. ეკონომიკური რეცესია, ეს არის ეკონომიკური აქტივობის კლება, ანუ ამ დროს ციკლებს საწარმოთა მიერ პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელი. კომპანიები ათავისუფლებენ მუშახელს ან უმცირებენ ხელფას, ან ორივეს ერთად აკეთებენ, ამცირებენ ფასებს, რათა დაგროვილი სასაქონლო მარაგები დროულად გაყიდონ. როდესაც ამგვარი ტენდენცია მსოფლიოს ეკონომიკის თითქმის ყველა ძირითად სფეროში ვხედავთ, ეს იმას ნიშნავს, რომ სახეზეა გლობალური რეცესია და ეს ყველაფერი გაგრძელდება მანამ, ვიდრე ვირუსი არ შეწყვეტს გავრცელებას. ზიური ინტერვიუ ჩაწერილი სწორედ ამ ეკონომიკურ პროცესთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ადამიანთან და ამაზეც მოუყვებით ჩვენს ტელემაყურებელს. რადგან დისტანციურად მუშაობ, ჩვენ ექსკლუზიური Skype call-ი გვქონდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელთან, მუდმივ წარმომადგენელთან საქართველოში. ის აფასებს მსოფლიოში და საქართველოში შექმნილ ვითარებას და ჩვენ სანამ გავაგრძელებთ საუბარს, შეგვიძლია ნახოთ ეს ინტერვიუ. ბოლო 10 დღის განმავლობაში, ისევე როგორც ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, აქტიურად ვადევნებ თვალს, რა გავლენას ახდენს მსოფლიოს გლობალურ ეკონომიკურ ვითარებაზე და რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკაზე კორონავირუსის პანდემია. ყოველ წუთს ყველაფერი იცვლება სამწუხაროდ ნეგატიური კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია, დავაკვირდეთ მარკეტებში პროდუქტების კოლაფსი არ შეიქმნას და ფასებიც რადიკალურად არ გაიზარდოს. კორონავირუსმა გავლენა უკვე მოახდინა ავტობის იმპორტ-ექსპორტზე ყველა ქვეყანაში. ეს პროცესი მძიმედ მიმდინარეობს და ყველა სახელმწიფოსთვის მძიმედ გადასალახია. ჩვენ საკმაოდ პროდუქტიულ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ საქართველოს ხელისუფლებასთან. უკვე წარმოადგენს კორონავირუსის გამო ეკონომიკური შოკის ეფექტი, რომლის დაძლევის გეგმაზე ვმუშაობთ. ფონდი მზადაა დავეხმაროთ და რამდენიმე გზა განვიხილოთ სხვა საერთაშორისო დონორებთან ერთად. ჩვენ მზად ვართ საქართველოს დავეხმაროთ, რომ ამ შოკმა შედარებით მარტივად გადაიაროს. თუმცა რა თქმა უნდა, ასევე გვაქვს მოლაპარაკებები პოლიტიკაზე, როგორ შეიძლება განხორციელდეს გეგმა. ჩვენ ერთობლივად გავატარებთ აუცილებელ ღონისძიებებს. საქართველოში, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, პირველი სერიოზული დარტყმა მიიღო ტურიზმის სფერომ, რომლის დასახმარებლადაც ევროკავშირმა სოლიდური სახსრები უკვე გამოყოდა. ამ მხრივ პრიორიტეტი იქნება იტალია. რაც შეეხება საქართველოს, გასულ კვირაში მთავრობამ ამ დარგს მნიშვნელოვანი საშეღავათო პაკეტი შესთავაზა. შემდეგ უკვე ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ვიცით, რომ შეიზღუდა ბიზნესიც, მათ შორის რესტორნები, სპორტდარბაზები და სხვა. ეკონომიკური გუნდის გადაწყვეტილებით ყველა ის ბიზნესი, რომელიც შეიზღუდება საგანგებო მდგომარეობის პირობებით, რომლის მთავარი პრიორიტეტი ეს მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა, მიიღებს დახმარებას. ამას გარდა, იმისთვის, რომ ქვეყნის ეკონომიკამ დაამარცხოს კრიზისი, მზადდება მაკროეკონომიკური პაკეტი და როგორი იქნება ეს პაკეტი, დამოკიდებულია იმაზე, რამდენიხანს გაგრძელდება შექმნილი ვითარება. ჩვენ ცხადია ვიცით, რომ ეკონომიკური ზრდა იმაზე ნაკლები იქნება, ვიდრე დაგეგმილი იყო, მაგრამ ახლა ყველა ვთანხმდებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანების ჯანმრთელობა და უსაფრთხოება, ვინც თავად ქმნის ეკონომიკას და რაც მთავარ პრობლემას მოგვარებ და ყველანი დაცულად ვიგზნობ თავს, ჩვენ ძალისხმობა უნდა მიმართოთ იმისკენ, რომ დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრების ჩვეულ რიტმს და ეკონომიკაც დააბრუნოთ იქ, სადაც ვიყავით წლის დასაწყისში. ახლა ვნახოთ რეპორტაჟი, როგორ განაგრძობს მუშაობას ბიზნესის ის ნაწილი, რომელსაც დღეს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა აკისრია.
ჯერ კიდევ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე საგანგებო მუშაობის რეჟიმზე უკვე გადასული იყო კომპანიების ის ნაწილი, რომელთა მუშაობაც ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, მათ შორის სასურსათო სავაჭრო ქსელები, რომლებიც გამართულად მუშაობენ. ყველაპირულად იმოხმარების სურსათის მარაგი ქვეყანაში არის. ფასებზე კონტროლ საგანგებო მდგომარეობის პირობებში საქართველოს მთავრობა უკეთ განახორციელებს. ცირეოდენის შეფერხებები იყო ლარსთან დაკავშირებით, თითოლობის გამო გაიხსნა გზები, გადაწმენდილია ეს თვითი დაიძრა ასილობით მანქანამოდის თბილისისკენ და ორშაბათს უკვე მოხდება დამატებითი თვირთების შემოსვლა და ეს პროდუქტიც მალე განთავსდება უკვე დახლებზე. თუმცა ამ ფაქტორსაც არ შეუშლია ხელი, დღესდღეობით უწყვეტ რეჟიმში ხდება მარაგების მიწოდება მომხმარებლისთვის. სახლში სახლში არის კარანტინში, ყველას შეუძლებთ და სახლში მიუტან ჩვენ პროდუქციას. საცალო ვაჭრობის ქსელების გარდა იმისთვის, რომ გაზრდილი მოთხოვნის ფონზე პროდუქციის დეფიციტი არ შეიქმნას, გაძლიერებულ რეჟიმში მუშაობენ საწარმოები, განსაკუთრებით ისინი, რომელთა პროდუქციაც თითქმის ინახება. სავსეა ჩვენი საწარმო ფოსის ქილებით, თქვენ ხედავთ, რომ ჭერამდეა ყველა საწყობი სავსე. ხალხი ქმნიდა მარაგებს, იყო პანიკური მომენტები. ჩვენ მაქსიმალურად შევძელით გვეჩვენებინა, რომ საქართველოს სურსათის მოწოდების კუთხით შეფერხებები არ არსებობს, არ იქნება. ჭიდრო კოორდინაციისთვის მწარმოებლებს ყოველდღიურ რეჟიმში ხვდებიან თარობის წარმომადგენლები. დოლარის კურსის ცვლილების გამო იმისთვის, რომ პროდუქტებზე ფასები უსტელი დარჩეს, თარობამ საგანგებო ზომებ ჯერ კიდევ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე მიმართა. ბატონ ლევან, იმისათვის, რომ ძირითად საკვე პროდუქტებზე არ გაიზარდოს, პირულად იმოხმარების საკვე პროდუქტებზე არ გაიზარდოს ფასი, რა გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს მთავრობამ? ბრინჯი, მაკარონი, მზესუმზირისეთი, ფქვილი, შაქარი, ხორბალი, ძისხვილი, ციციბურა და ლობიო, ეს არის ის პროდუქტები, რომელიც ყველაზე უფრო მგრძნობიარეა ფასის მიმართ. ჩვენ აქ 10 მარტის, ვიდრე ფასების გაძვირება დაიწყებოდა, 10 მარტის მდგომარეობით ფასების დაფიქსირების შემთხვევაში ბიზნესებს უძღვევთ კურს 3 ლარზე დოლართან მიმართებაში, ისე რომ ლარის გამყარების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მათ აქ უპირატესობა, ლარის გაუფასურების შემთხვევაში თუ იქნება 3.1, 3.05 და ასე შემდეგ, ეს საკურსო სხვაობა დაუკომპენსირდებათ გადახურდავების დღეს. ფაქტიურად ორი თვის განმავლობაში ჩვენ დავიჭერთ ფასებს იმისთვის, რომ ჩვენ გადავიაროთ ეს კრიტიკული პერიოდი მაქსიმალურად მოსახლეობისთვის უმტკივნეულოდ. მოქალაქეებს სურსათისა და სხვა პროდუქტების მიღების დისტანციური საშუალებაც აქვთ. ამ შემთხვევაში სანიტარულ ჰიგიენური ნორმები მკაცრად არის დაცული და მომხმარებლებს პროდუქციას უსაფრთხოდ ხდიან მიტანის სერვისი კომპანიები. გარდა ამისა, გაზრდილი მოთხოვნის ფონზე ეს კომპანიები დამატებით მუშახელს აჭიროებენ. ხო არ გაზარდეთ თანამშრომლების რაოდენობა? ხო არ შეგვიძლია უთხრათ დღეს მაყურებელს, რომ ამ დელივერი კომპანიები დღეს ეძებენ ადამიანებს, რომლებიც დასაქმდებიან მათთან? იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ამ პერიოდში დაკარგა სამუშაო. მოგეხსენებათ, იზრდება მოთხოვნა, აქედან გამომდინარე გაჩნდა იმის საჭიროება, რომ დავიწყოთ პარტნიორი კურიერების დამატება, ამიტომ ონლაინ რეჟიმში დავიწყებთ მომავალი კვირიდან ტრენინგებს და დავიმატებთ პარტნიორ კურიერებს. ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაიხურა ყველა ეს კომპანია, რომელთა მუშაობაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არ იყო. მუშაობენ ისინი, რომელთა შრომაც მნიშვნელოვანია ჩვენი ხვანინდელი დღისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო იმ კომპანიების, სასურსათო მაღაზიების მოლარეებს, კონსულტანტებს, ყველა იმ ადამიანს, სააფთიაქო ქსელის მუშაკებს, რომლებიც დღესაც მუშაობენ და ხვალეც ვირუსის პირობებში გააგრძელებენ მუშაობას ჩვენი მოქალაქეებისათვის და მას მისთვის, რომ მათ მომსახურება გაუწიოს. ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავიცვათ ბალანსი ჯანმრთელობასა და ეკონომიკის შემდგომი აღდგენის პოტენციალის შენარჩუნება შორის. მსგავსი სახის გამოწვევა ამ ქვეყანაში ბოლო ათწლეულების განმავლობაში არ ყოფილა. ისევე როგორც გლობალურად მსგავსი სახის გამოწვევა სიმძიმის გამოწვევა მსოფლიოს არ ქონია და ამას აღიარებს ყველა. და ჩვენ ყველამ უნდა გავიაზროთ ერთი რამ: ჩვენ ვართ შეზღუდული ეკონომიკური პოტენციალის და საკმაოდ ჯერჯერობით სამწუხაროდ ღარიბი ქვეყანა. ჯერ ღარიბები, მაგრამ გამბედავები, შეოპოვრები და ოპტიმისტები, ორგანიზებულები და სოლიდარულები. ყველა მნიშვნელოვანი რგოლი ახლა მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. ზოგიერთმა ბიზნესმა საკუთარი ძალისხმევა ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ჩვენი ჯანმრთელობისთვის საჭირო საქმესკენ მიმართა.
ტანსაცმლის ნაცვლად დაიწყო კერვა პირბადეების, პროვინციისთვის საჭირო ატრიბუტის, რომელიც დეფიციტში იყო. პირველ ეტაპზე ჩვენ გეგმავთ, რომ 500,000 ცალი პირბადე ვაწარმოოთ და გადავწეთ სახელმწიფოს უსაფრთხოებას. ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის ჩვენს მიერ გაღებული სოციალური პასუხისმგებლობა. მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული ეროვნული ბანკი. გარდა ძირითადი ფუნქციის შესრულებისა, მისაცავებში თამოყრილი ვალუტა აქ ორი კვირის განმავლობაში დაყომდება. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით, ეროვნული ბანკის ხელმძღვანელის შეფასებით, შექმნილი ვითარების მიუხედავად, ქვეყნის ყველა მნიშვნელოვანი ფინანსური რგოლი გამართულად მუშაობს. ეს არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, თვითკმაყოფილება. ვთქვათ, ბევრი ჩართვა არის, მაგრამ ალბათ თქვენც უსმენთ, ხო? ჩვენთან სიტუაციის მენეჯმენტი გაცილებით კარგად ხდება, ვიდრე ბევრ სხვა ქვეყანაში და ეს სხვა ქვეყანა ბევრ შემთხვევაში არის განვითარებული ინდუსტრიული ქვეყანა. ახლა აქ არის სხვა ფაქტორიც, ჩვენ შედარებით უფრო პატარა ქვეყანა ვართ და არ ვართ ძალიან დიდი ქვეყანა. ახლა მნიშვნელოვანია ადამიანების ბედიც, რომლებიც სხვადასხვა მიზეზით კარგავენ შემოსავალს. ეროვნული ბანკის მიერ აქამდე მიღებული გადაწყვეტილებების შემდეგ გაცილებით ნაკლებ ადამიანს აქვს სესხი დოლარში. ნაკლები სესხები აქვთ ადამიანებს იმის ფონზეც, რაც ქვეყანაში აღარ ფუნქციონირებენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. იმ რაოდენობით, როგორც ეს წარსულში იყო. როდესაც აი ასეთი შოკი ხდება ეკონომიკაში, ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საწყის პოზიციას, რომელშიც ქვეყანა არის. თუ მაგალითად სუსტია ასეთი პოზიცია, რა თქმა უნდა, გავლენა უფრო დიდი იქნება. ეკონომიკის მინისტრის შეფასებით, გლობალურ გამოწვევას საქართველოს მომზადებული შეხვდა. ჯანსაღი ეკონომიკით, რომელსაც 2019 წელს მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა, ექსპორტისა და ტურიზმის მაღალი მაჩვენებელი, რომელიც ამ დარგისთვის პრიორიტეტული მიმართულებებია. ტურიზმთან ერთად სახელმწიფოსგან დახმარებას მიიღებს საგანგებო ვითარების გამოცხადების პირობებში შეჩერებული ყველა კომპანია. შემდგომშიც ჩვენ გავყვებით ამ დინამიკას და ის ბიზნესები, ის დარგები, რომლებიც დაზარალდება, რომლებსაც ჩვენ შეგნებულად შევზღუდავთ გამომდინარე მთავარი პრიორიტეტისა, რომ ჩვენ მოსახლეობა უნდა იყოს დაცული და ჯანმრთელი, აი სწორედ აქ იქნება კონცენტრირებული ჩვენი დახმარება. ანუ ის ადამიანები, ვინც დაკარგავენ სამუშაოს და უშუალოდ ან რაღაცა დროებით ეკონომიკური პრობლემა შეიძლება შეექვნათ, იმის გამო, რომ სწორედ მათი დამსაქმებლებიც არიან ის ბიზნესები, ვინც არის დარტყმის ქვეშ. აი აქ იქნება ასევე კონცენტრირებული ჩვენი მთავარი ძალის ხმევა. ახლა ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია, რომ გამართულად მუშაობს საბანკო სექტორი. ის ვით შემოსავლების გარეშე დარჩა და ის ბიზნესიც, რომელიც მუშაობას განაგდობს სახელმწიფოსგან მხარდაჭერილია, საგადასახადო და საბანკო შეღავათებით. სესხები გადაუვადდათ ფიზიკურ პირებს და ისინი მით სამსახურის გარეშე დარჩნენ, სახელმწიფოსგან დახმარებას მიიღებენ. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ლიბერტი ბანკმა ჩვენი ქვეყნის პენსიონერი მოსახლეობისათვის. პენსიონერებს საშუალება აქვთ, რომ წინასწარ აიღონ ერთი თვის პენსია და ეს დრო მოახმარონ თვითიზოლაციას და დარჩნენ სახლში. ჩვენ შეგვიძლია ლიბერტი ბანკის ხელმძღვანელის კომენტარი მოვისმინოთ. მოგეხსენებათ, რომ ბოლო დროს ლიბერტი ბანკმა საბანკო სექტორმა მთავრობასთან არაერთი კონსულტაციის შედეგად გადადგა ნაბიჯები, რომელიც უზრუნველყოფს იმ ტიურთის შემსუბუქებას, რომელიც დააწვა ჩვენს მოსახლეობას, მომხმარებლებს დღევანდელი შეთქმული სიტუაციიდან გამომდინარე. მიუხედავად ყველაფრისა და ამ ნაბიჯებისა, ლიბერტი ბანკი აცნობიერებს იმ პასუხისგებლობას, რომელიც აკისრია განსაკუთრებით ხანდაზმული ასაკის მქონე მოსახლეობის მიმართ. კერძოდ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ დღევანდელი მთავარი ამოცანაა მაქსიმალურად უზრუნველყოთ ამ ადამიანების სახლში ყოფნა. შესაბამისად, ამ ბიზნესის განსახორციელებლად ლიბერტი ბანკმა გადაწყვიტა საკუთარი რესურსებით გამოყოს კერძოდ 100 მილიონი ლარი და დაიწყოს სპეციალური პროგრამის განხორციელება. ეს პროგრამა ითვალისწინებს წინასწარ მომავალი თვის საპენსიო გასაცემლების ჩარიცხვას 70 წლის და ზევით ასაკის მქონე ჩვენი მომხმარებლებისათვის. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პროგრამა მარტივი არ არის და აქ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ყველანი საზოგადოების დანარჩენი წევრები გავერთიანდეთ თავარი მიზნის უზრუნველსაყოფად, რომელიც კიდევ ერთხელ გამეორდები არის ამ ადამიანების მაქსიმალურად სახლში ყოფნის უზრუნველყოფა. ამ პროექტის დეტალები გაჟღენებული იქნება მომავალი ორშაბათიდან და თავარი მომენტი, რომელიც აქ არის შემდგომი. ინფორმირებულობა ამ ადამიანების და შემდგომში უკვე ამ პროექტის განხორციელებისას ხარდაჭერა. რაშიც მოსახლეობის დანარჩენი წევრების ჩართულობა იქნება მნიშვნელოვანი. ლიბერტი ბანკი თავისი 5700 კაციანი არმიით, ოჯახით 24 საათის განმავლობაში მზად არის უზრუნველყოს ამ პროექტის განხორციელება და არა მარტო, არამედ უწყვეტ რეჟიმში
მოიმ სახუროს ჩვენს მოხმარებლებს. მე მოგიწოდებთ ყველას, გავერთიანეთ ამ ბიზნეს გარშემო. აქვე მინდა ისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენს გუნდს, წინახაზე მჯდომ გოგონებს და ბიჭებს, გამსვლელ ხაზზე მყოფ ადამიანებს, ამ ადამიანებს, რომელიც ყოველ ოჯახში დადის და სახლში მიაქვს ის თანხები, რომელიც ამ ადამიანებს განსაკუთრებულ ჭირდება. მადლობა აბსოლუტურად ყველას, მოსახლეობას, ადამიანებს, რომელიც ზიან და სხედან აფთიაქებში, სუპერმარკეტებში, თავრობას. დიდი მადლობა. გავერთიანეთ ამ ბიზნეს გარშემო და მე დარწმუნებული ვარ, რომ მარტივად დავწერთ დღევანდელ პრობლემებს და პირიქით, უფრო ძლიერები გამოვალთ დღევანდელი სიტუაციიდან. ვიცით, რომ ეკონომიკას სახლში ყოფნა და იზოლაცია აზარალებს, მაგრამ ახლა მთავარი არის ჯანმრთელობა, ამიტომ მეც მოუწოდებ მოსახლეობას ყველას, რომ დარჩით სახლში. მადლობა ცოტნე, წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებ. ჩვენ